თვალ თბილისში წიგნის საახალწლო ფესტივალი გაიხსნება, ახალი გამოცემები, ახალი წიგნები ბავშვებს და რა თქმა უნდა განსაკუთრებული ფასები. სხვა დეტალებს ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი ჟურნალისტი თეკლა ქველაძე მოგვიღობა. თეკლა, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, როგორც ხედავთ ექსპო ჯორჯიაში გუშინ უკვე დაიწყო წინა საფესტივალო ფუსფუსი, სტენდები აწყობილია, წიგნები მოტანილია, დღის განმავლობაში აქ ყველაფერი მოწესრიგდება და დალაგდება იმისთვის, რომ ხვალ 12 საათზე წიგნის საახალწლო ფესტივალი ოფიციალურად გაიხსნას. მე გეტყვით, რომ ეს ფესტივალი, წიგნის საახალწლო ფესტივალი წლები ატარდება, შარშან დაფუძნდა ასევე საბავშვო წიგნის ფესტივალი იუნესკოს პროექტის წიგნის მსოფლიო დედაქალაქის ფარგლებში და წელს ეს ორი ფესტივალი გაერთიანდა და სწორედ ამიტომ წიგნის ახალწლო ფესტივალზე მნიშვნელოვანი ადგილი ექნება საბავშვო ლიტერატურას. რა თქმა უნდა, მოზრდილების და უფროსებისთვისაც იქნება წიგნები აქ წარმოდგენილი. თუ რას მოიცავს ფესტივალის როგორც პროგრამა, ისე მონაწილეები და მთელი სამი დღე რა მოხდება ექსპო ჯორჯიაში, ამას მოგუყვება საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი თიკო ბერიაშვილი. თიკო, რას ველოდებით 16-17 დეკემბერს აქ? მოგესალმებით, დილამშვიდობის. 16-17 დეკემბერს 11-დან 8 საათამდე ექსპო ჯორჯიას მე-4, მე-5 პავილიონები დიდი ენთუზიაზმით დაელოდება ჩვენს მკითხველს და განსაკუთრებით როგორც აღნიშნე პატარა მკითხველებს, რომლებზეც არის ძირითადად ორიენტირებული მთლიანად პროგრამა. რაც შეეხება ამ პავილიონებს, აქ მკითხველებს დახვდებათ ბუნებრივია პირველ რიგში გამომცემლებისა და გამავრცელებლების სტენდები, სადაც ფაქტობრივად ბაზარზე არსებული ლიტერატურის სრული ასორტიმენტია წარმოდგენილი. ჯამში ყავს დაახლოებით 40 გამომფენი, საიდანაც ძირითადი ნაწილი სწორედ ამ პროდუქციით დახვდება, თუმცა ასევე ძალიან საინტერესო სუვენირები იქნება წარმოდგენილი, რაღაცა სხვადასხვა პროდუქცია იმისთვის, რომ დამატებით რაღაც ახალი სონივთებით შეიძინონ და მთვალიერებლებმა კვების კუთხე და ძალიან საინტერესო პროგრამა, რომელიც სწორედ სხვადასხვა ასაკის ბავშვებზე არის ორიენტირებული. ძალიან დიდი მადლობა, თიკო, როგორც აღნიშნე, წიგნებთან ერთად სხვა წინა საახალწლო სუვენირები თუ გასართობებიც იქნება აქ ბავშვებისთვის. წიგნი, რომ საუკეთესო საჩუქარია, ჩვენ ამაზე გვისაუბრია არაერთხელ, წინა საახალწლოთ რომ განსაკუთრებულად კარგი საჩუქარია, ესეც ვიცით და ბავშვებს რომ წიგნების კითხვა სწორედ ასე უნდა შევაჩუოთ, წიგნების კითხვას წიგნის ფესტივალებზე სიარულით და იმ აქტივობებით, რაც აქ მოხდება, თუ რა მოხდება და როგორი იქნება ბავშვები ისთვის ეს სამი დღე, ამას მოგუყვება ნინია მაჭარაშვილი, თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანების ხელმძღვანელი. თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანებაც ასევე არის ორგანიზატორი აი ამ ფესტივალის. ნინია, დილამშვიდობისა, ძალიან დატვირთული და საინტერესო პროგრამა გველოდება ამ სამი დღის განმავლობაში. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა ინტერესისთვის. რეალურად მშობლებს და მეურვეებს შეუძლიათ ბავშვები მოიყვანონ მთელი დღით, რადგან მთელი დღის მანძილზე გადანაწილებული იქნება არამხოლოდ ერთი, არამედ რამდენიმე ძალიან საინტერესო ღონისძიება. ჩვენ გვეყოლება ეკატაბლიაშვილი, თათიანა დარეიშვილი, ანა ჩუბინიძე, გიორგი ლიპარიშვილი, თამაშობანა, რომლებიც სხვადასხვა პერიოდში ჩაატარებენ არაჩვეულებრივ მასტერკლასებს და ვორკშოპებს ბავშვებისთვის, აქსესუარების, საახალწლო აქსესუარების დამზადებას, ხელნაკეთი ნივთების დამზადებას და ცხადი, ეს ყველაფერი იქნება აბსოლუტურად უფასოდ წარმოდგენილი ნებისმიერი მსურველისთვის. შესაბამისად, ყველას ველოდებით ფესტივალზე. ხვალ 12 საათზე გაიხსნება ოფიციალურად ექსპო ჯორჯიაში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ახალი წიგნების წარდგენასთან ერთად და ლიტერატურულ შეხვედრებთან ერთად ბავშვებს ექნებათ რაღაცითი საზროვნო შემეცნებითი აქტივობებით დაკავების საშუალება მთელი სამი დღის განმავლობაში. როცა საბავშვო ლიტერატურაზე საუბრობთ, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს ჩვენ არაერთხელ ყოფილ შევხვედრივართ ბოლო წლებში შემთხვევებს, როგორი თავდასხმები ხორციელდება საბავშვო ავტორებზე და ამ კითხველის თუ მშობლების მხრიდან და სწორედ ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თანამედროვე საბავშვო ლიტერატურა უფრო უკეთ იყოს მიტანილი მკითხველამდე და უფრო დიდი მხარდაჭერა იყოს საბავშვო წიგნების და სწორედ ამიტომ დაფუძნდა გასულ წელს ასევე იუნესკოს პროექტის წიგნის მსოფლიო დედაქალაქის ფარგლებში საბავშვო ლიტერატურული პრემია ნაკადული, რომელიც წელს მეორედ გაიცემა. მოგვიყევით და ამ დაჯილდოების ცერემონიით დაიხურება ფესტივალი. თეკლა, ეს არის ერთ-ერთი
ვიტყოდი, რომ უმნიშვნელოვანესი ლიტერატურული პრემია დღეს საქართველოში, რადგანაც მხარს უჭერს საბავშვო ლიტერატურის პოპულარიზაციას და გამოცემას, რადგანაც თქვენ კარგად მოგეხსენებათ, თუ როგორი პროცენტული გადანაწილებაა ადგილობრივ საბავშვო ლიტერატურასა და გადმოთარგმნილ შესყიდულ ლიტერატურას შორის. და სწორედ იმიტომ, რომ ადგილობრივი პროდუქცია და ის ადამიანები, რომლებიც ამ საქმეში არიან ჩართული, წავახალისოთ, ეს ლიტერატურული პრემია არის ძალიან მნიშვნელოვანი. 4 სხვადასხვა ნომინაციაში გაიცემა. ეს არის საუკეთესო პროზაული საბავშვო პროზაული კრებული, საუკეთესო პოეტური საბავშვო კრებული, ასევე საგანმანათლებლო შემეცნებითი წიგნი ბავშვებისთვის და ილუსტრირებული, ანუ ილუსტრატორებისთვის იქნება გამოყოფილი ერთი ნომინაცია, რომელიც ასევე აქ ამ ტერიტორიაზე კვირას საღამოს 6 საათზე შედგება დაჯილდოების ცერემონია. და მე ძალიან ბედნიერი ვარ და მიხარია, რომ ამ პრემიას ფესტივალთან ერთად მიეცა განვითარების და გაგრძელების შესაძლებლობა. ძალიან დიდი მადლობა ნინა და დილიდან ჩვენთან ერთად ყოფნისთვის, ამ ფესტივალისთვის, პრემიისთვის და ყველა საქმისთვის, რასაც ეს ორგანიზაციები აკეთებენ ქართული ლიტერატურისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია ნაკადულზე საუბრისას ის საუბრისნოთ, რომ ილუსტრატორებისთვისაც არის შესაძლებლობა მიიღონ მონაწილეობა, იმიტომ რომ ილუსტრატორი საბავშვო წიგნის შექმნაში ზუსტად ისეთივე მნიშვნელობის არის, როგორც ავტორი. რაც შეეხება უკვე ახალ გამოცემებს და წიგნებს, ხვალ დილის ეთერში ისევ შემოგერთდებით ჩვენ ექსპო ჯორჯიიდან და უკვე ახალ წიგნებზე მოგიყვებით, რომელი გამოცემები არ უნდა გამოგრჩეთ წიგნის საახალწლო ფესტივალზე. ახლა კი დაგემშვიდობებით და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. თეკლა ქველაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში.